ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა-ივანიშვილმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236-მე წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე 15 ივლისის გორში დაგეგმილ აქციაზეც ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებისგან მიღებული უარი არ ნიშნავს იმას, რომ აქცია არ გაიმართება. ხო, ეს ჩვეულებრივი ტრიუკია პრინციპში ამას. ყველა ჩვენი რალი, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ყველა ჩვენი აქცია, რაც გავაკეთეთ, ყველა ადგილზე იყო უარი პირველ შემთხვევაში, მეორეზეც და მე რაღაც გამოსავალს მაინც ვნახულობდით. ეხლაც ვნახავთ რაღაც გამოსავალს. საკანონმდებლო ცვლილებები მხოლოდ ფორმალობაა. მის შესახებ ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა-ივანიშვილმა ამერიკის დამოუკიდებლობის 236-მე წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. საკანონმდებლო ცვლილებებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს არც მერაბიშვილის პოსტს და არც უფლებების გაზრდას. ეს ყველაფერი ფორმალობა, აღნიშნა ივანიშვილმა. საკანონმდებლო ცვლილება, მაგას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, არც ამ პრემიერ-მინისტრს, არც იმის პოსტს და არც იმის უფლებების გაზრდას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ფორმალობა, ელემენტარული. ახალა ია უნდა გადაეყვანათ MVD-ს მინისტრად, ეს იყო ძირითადი აზრი და მერაბიშვილს მოეფერნენ, რომ თითქოს რაღაც უფლებები გაუზარდეს, ეს ასო. კოალიციის ლიდერმა ჟურნალისტების დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ამომრჩევლების მოსყიდვის შესახებ მისი განცხადებით ინფორმაცია ამის შესახებ არის ცრუ. ივანიშვილმა ჟურნალისტებს ურჩია ფაქტები გადაამოწმონ. გასაგებია, თქვენ თვითონ იცით ამის გავსი რა? კი, წერილია გამოქვეყნებული. არა, იმის წერილი კი, მაგრამ საქართველოსში გინდა ხალხს გავსი, რასაც ისწერს, რომ რაღაც მაცივრებს არიგებენ და ხალხს ყიდულობენ. სად გინდა ხალხს ამის გავსი? გინდა ხალხს ხო ქართულ? მე მეკითხები და მე უკვე გავაკეთე შეფასება, რომ შეცდომაში ხავთ შეყვანილი ქართულ პოლიტიკოსებს. თქვენ თვითონ დამელოდეთ, დამელოდეთ. თქვენ თვითონ მსგავსი იქ რაც წერია, მაცივრების დარიგების, რამდენი გინდა ხალხს? მე ნუ მეკითხები. ხო, აი ესა, პასუხი გაგეცეთ შემდეგ.